Trinatos generalur Timas Jens Stoltenberg შეხვდება. Შეხვედრის მთავარი საკითხი ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე საქართველოს პროგრესი იქნება. Დაგეგმილია ასევე სხვა ოფიციალური შეხვედრებიც ალიანსში შემავალ ყველა ქვეყნის ელჩთან. Ქინა ხიდაშელისთვის, როგორც თავდაცვის მინისტრისთვის, ეს ნატო შტაბინაში პირველი ვიზიტია. Თუკი რამე არის დღეს ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, ყველაზე უფრო მეტად ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე რეალური პროგრესის ჩვენება, ვინებრივია ჩემი ამოცანაც ამ პირველ თავდაცვის მინისტრად გაცნობით შეხვედრაზე, თორე ჩვენ ისე შეხვედრილი ვართ მანამდე, იქნება სწორედ იმ პერსპექტივის ჩვენება, როგორც ჩვენ ქართველები ვხედავთ ვარშავის სამიტამდე გასამულ გზას.